რომელ ქალაქში დაიბადა მოცარტი? მოცარტი. ბერლინში. არ ვიცი. არ ვიცი. ავსტრიაში. ვენაში მე მგონი. არ ვიცი. ფაიმი არ ვიცი. სამწუხაროდ ვერ ვიხსენებ სადავო იყო. ვინ დაწერა ოპერა ფიგაროს ქორწინება? არ ვიცი. გიგა არ ვიცი. არ ვიცი. არ ვიცი. ვინ არის ოპერა ჯადოსნური ფლეიტის ავტორი? არ ვიცი. არ ვიცი. არ ვიცი. არ ვიცი. სამწუხაროდ არც ეგ ვიცი. Wolfgang Amadeus Mozart. ავსტრიელი კომპოზიტორი, დირიჟორი და ვენის კლასიკური სკოლის წარმომადგენელი. 1756 წელს ავსტრიის ქალაქ ზალცბურგში დაიბადა. ის განსაკუთრებული მუსიკალური ნიჭით გამოირჩეოდა. 4 წლის ასაკში მან უკვე რამდენიმე პატარა მუსიკალური ნაწარმოები შექმნა. 5 წლის მოცარტი უკვე უკრავდა ფორტეპიანოზე. 6 წლის ასაკში კი ურთულეს ნაწარმოებებს ასრულებდა. მოცარტის მიერ შექმნილ უამრავ ცნობილ მუსიკალურ ნაწარმოებს შორისაა ოპერები: ფიგაროს ქორწინება, ჯადოსნური ფლეიტა, დონ ჟუანი და ბერლინსკა. ვოლფგანგ ამადეუს მოცარტი ძალიან ახალგაზრდა, 35 წლის ასაკში გარდაიცვალა. ის ვენაში, წმინდა მარქსელის სასაფლაოზეა დაკრძალული.